აი გამარჯობა, ჩემმა მეგობარმა ჩინეთიდან ჩამომიტანა ჩინური სიგარეტი და განვყუთოთ. ეს კი მოვაძრე უკვე გასახსნელი რაცაა. აი ესა ხარისხიანი შეფუთვა. პირდაპირ შანხაიდან და ქვია ჩუნგუა. გავაძრო. ხმას უსმინეთ. ჩვენი სიგარეტებისგან განსხვავებით იხსნება წიგნივით. თქვენ კი შემოატრიალებ. აი შეფუთვა არის ესეთი. და უკვე აქეთ არის 20 წვრილი ღერი. რა თქმა უნდა, ახლა აქ არ მოვწევ, რადგან TikTok-ს ძალიან არ უყვარს ეგ. მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან ხარისხიანი და რბილი მოსაწევი არის. არ გახრჩობს, მე არ ვეწევი ძალიან ხშირად სიგარეტს, იშვიათად ვეწევი ხოლმე და კასტერის გარდა თითქმის უმეტესობა სიგარეტებს მახრჩობს. ამას ძალიან ღრმა ნაპასი თუ არ დავარტყი, თითქმის ვერც ვგრძნობ. ანუ სასიამოვნო მოსაწევი არის ლაითი მწეველებისთვისაც კი. და როგორც შემიჩნიეთ, არის წვრილი. ზედ კიდე ნახატები არის, არ ვიცი რამდენად დაინახავთ. მაიცადე? იქნებ ფოკუსს გავასწორებინო. ხო, ნუ სამწუხაროდ ვერ ასწორებს ფოკუსს, მაგრამ ძალიან ლამაზი იეროგლიფები აქვს თვითონ ფილტრზე და აქ პატარა წარწერები აქვს და რაღაცეები ახატია. მოკლედ, ანუ ძალიან quality პროდუქტი არის. ამ დროს ჩვენ საქართველოში რაც გვაწევინებენ? სრულ სირობას. პლუს აქ სირობა შეფუთვა და გვახდევინებენ დოხვიას. ტეხავს. მწეველებისთვის of course, ვინც არ ეწევით, დაიკიდეთ. უბრალოდ შეხედეთ რამდენად ლამაზია, ანუ რომც არ ეწევოდე, პროსტა რო გაქვს რაღაცნაირად ლამაზია. ხო, წავედი. გავაპურო.